მას შემდეგ, რაც რო ხილულ ხატებ, ხორციელ მამამ ქნა რჩევა გველის და ნაცვლად ცრემლის მართლებამ თავის ის ღირსად ღირსხო რისხვის და წყევლის. განიგდო გარეთ ერთდროს უკვდავე, მიიქცა მიწად მე უფე მიწის, შემოსილს ვნებით ბუნების ხრწნადის გამოხსნა თავის არძალუც იცის. ცოდვის მონაკართ ჩვენც მსგავსად მამის, ყოვლის მყრობლისგან შენდობას ველით, შობამან შენმან ყოვლად წმინდაო გვაუწყა კაცთა იმედი შველის. იოაკიმეს და ბერთს აანას სოფელი მართალ მოხუც ტყვედრიდა, ორთავე თმენით მიღებულ ნებას ცრემლით მადლობდა გულით ვედრიდა. უხვიწყალობით უბოძა შვილი აბრაამ სარას, როგორც ოდესღაც კურთხეულს წმინდას ნატრიდნენ წინათ ასულს, რომელსაც შევნატრით დღესაც. და მოიწია ჟამიც პირობის, რომ აღუსრულონ მომცემელს აღთქმა, წინასწარ ემცნო მღვდელმთავარს ზეცით მიგებებოდა დედოფალს კართან. დედადგან ფეხით ვიდრე შენამდე, შენ დაზდეკ მხოლო ჯერ არ დადგმულზე, დარჩი მსახურად უფლისა ტაძრად ყრმობიდან ზრუნავ მრავალთა სულს. ყოვლის შემოქმეც მიერთვი თავად, სხვერპლო და ძღვენო ჭეშმარიტ ზენის, ვედრების ჩვენის მიმტანო მასთან ვაზო დამსხმელო ცხოვრების მტევნის. ნაცვლად მწუხრისა, სიშორით შვილის, სადგურნი მშვიდნი ხმადლობს და ხარობს, სანე უთხრობენ დიდებას ღვთისას, ქმულს ხელთა მისთას გვამცნობს სამყარო. მთავარანგელოს გაბრიელისგან განცვიფრდი, შეცბი უწყებით ზეცის, ჭურჭელო მარხვის მიჯნურო ლოცვის შენ ღირსო ერთის და ისიც ღმერთის. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის, როგორც ნაყოფი მუცლისა შენის, მხოლოდ შემძდებელ იქმენ განბანვად პირველი დედის მდუღარე ცრემლის. ყოვლად წმინდა შემდგომად სამთა ზეციდან მიწას დადგმულო კიბევ, შემრიგებელო უფლისა კაცთან მას შემდეგ, რაც რომ მართალ გზას აცდა. ძიახთა შენთა წმინდი სამკვიდრო, მორჩად მტვირთველო უტკბილეს უღლის, ყოველო მადლის წინაშე ღმრთისა შენ ქვეყნიურო ტაძარო უფლის. მიმადლებულო შენთან არს ღმერთი ღირსო შეხებად შეუხებელის, დამბადებელო შენ დამბადებლის, მოსველო ხორცით აღმდგინებელის. აღმოგვიბრწყინე მზე სიმართლისა, უკუნში მყოფთა მოგვეც სინათლე, აღმოუცენე უდაბნოს შინა წყარო მადლისა შენგან მდინარე. ხარ საიდუმლო გამოუთქმელი, დამხსნელი პირველ მშობელთა წყევის, უძლურ არიან ბაგენი ჩვენი შესამკობელად სიწმინდის შენის. შემდგომად ღვთისა შემწე და მფარველ თვინიერ შენსა სხვა არ ვინ გვივის, განმზადებულო ტაძრად სავანედ დამტევნელი ხარ და უტევნელის. სასუებაო შენ უსასოდა, შეუწევნელთა შემწეო დედავ, დამპურებელო ყოველთა მშიერთ, უძლურთ და სნეულთ, ყურნავ ყოველთ. შიშველთა გმოსავ სამოსით წმინდით, გვანიჭებ ნუგეს ჩვენ წუხარეთ, ცოდვილი მოდგმის გახდი ცხოვრება და საведრებელ ქრისტიანეთ. განგვიხე კარი მოწყალების, ღვთივ კურთხეულო მშობელო უფლის, რათა რომელნი ესე შენ გესავთ არა დავეცნეთ სიმძიმით უღლის. და დაამტკიცე აწდა მარადის, სოფელსა შინა დიდება მართლის, უკუნ აწყვეში რომ ძალით შენით შევძლოთ ქართველთა ფუნქცია სანთლის. შენი წილხვედრი მიწა აკურთხე, სისხლით ნაშღენთი და მეწამული, დაიცევ გვედრით ერიც და ბერიც, სარწმუნოება ენა მამული შენ განუხსნელო მშობელო სიტყვის.